დამშვიდობით. სამედიცინო უნივერსიტეტში ტარდება აქცია „გაიღე სისხლი, გაუზიარე სიცოცხლე", რომელიც ძირითადად ემსახურება უანგარო სისხლის დონორობის პოპულარიზაციას. და ჩვენ ეს აქციები ყოველკვირეულად ტარდება სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დღეს ტარდება სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის დახმარებით და არასამთავრობო ორგანიზაცია დონორთა კლუბის მიერ, რომელშიც მონაწილეობას იღებს სხვადასხვა ჩვენი პარტნიორები, ესენი არიან მაკდონალდსი, კასტელი და გვეხმარება ასევე ღუდუშაურის სისხლის ბანკი. და ყველას მოვუწოდებ, რომ ჩააბარონ სისხლი, გადაარჩინონ ადამიანების სიცოცხლე და გახდნენ გმირები. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში სტუდენტთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაიმართება მრავალი კულტურული, სპორტული და სამეცნიერო თუ შემეცნებითი ღონისძიებები. ღონისძიებაში ჩართული იქნება სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები, 41 ქვეყნის სტუდენტი იქნება ჩართული ამ ღონისძიებებში. დღევანდელ დღეს 2009 წლიდან ტრადიციულად აღნიშნავს სამედიცინო უნივერსიტეტი. პირველად საქართველოში აღინიშნა 2009 წელს, მაშინაც სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით. მსგავსი ტიპის ღონისძიებები რასაკვირველია გაგრძელდება სამომავლოდაც და დღევანდელი ღონისძიება დასრულდება კონცერტით, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი ესტრადის ვარსკვლავები. დონორთა კლუბი ჩვენი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციაა, რომელიც საკმაოდ ხშირად ატარებს მსგავსი ტიპის აქციებს, როგორც სამედიცინო უნივერსიტეტში, ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დღესაც ერთ-ერთი მსგავსი აქცია ტარდება, სადაც ვეხმარებით ადამიანებს, რომლებსაც სჭირდებათ სისხლი და ეს ტრადიციაც მომავალში აუცილებლად გაგრძელდება. მესამედ ვაბარებ სისხლს, ვიცი რომ ეს საქმე კეთილ საქმეს ხმარდება და ჩემი გაღებული სისხლით გადარჩენილი იქნება ერთი ადამიანის სიცოცხლე.